ჯგუფური ძალადობა TikTok-ზე დაწერილი კომენტარის გამო. გორში დაკავებულ არასრულწლოვანს ბრალს ოფიციალურად სავარაუდოდ რამდენიმე საათში წაუყენებენ. გამოძიება 16 წლის მოზარდს მისი თანატოლების ცემას ჯგუფურად ედავება. თუმცა შინაგან საქმეთა სამინისტროს ამ ეტაპზე სხვა დაკავებული არ ჰყავს. ბრალდების მხარის უფლებადამცველი ამბობს, რომ გავრცელებული ინფორმაცია, რომ მას ქურდულ სამყაროსთან რაიმე შემხებლობა აქვს, ან კონფლიქტიც ამ საკითხს უკავშირდება, არასწორია. თუმცა არც იმას აკონკრეტებს, რამ გამოიწვია ახალგაზრდებს შორის დაპირისპირება. დაკავებული დუმილის უფლებას იყენებს. TV მონიტორინგთან საუბარი არც დაზარალებული ბავშვების დედამისურვა. სასამართლო პროცესი ბრალის წარდგენის შემდეგ გორის რაიონულ სასამართლოში გაიმართება. გულწრფელად ვწუხარ იმის გამო, რომ მოხდა კონფლიქტი, რასაც მოჰყვა ბავშვის ჯანმრთელობის დაზიანება. თუმცა რამდენად უკავშირდება ეს კონფლიქტი გავრცელებულ ინფორმაციას, რომ ეს რაღაც ქურდულ სამყაროს უკავშირდებოდა და მასთან იყო დაკავშირებული ეგრეთ წოდებული გარჩევა, ამასთან დაკავშირებით ამ ეტაპზე ვერაფერს ვერ მოგახსენებთ, ჩვენ არ ვიცით გამოძიება რა მასალები აქვს, რა მოიპოვა და არც ის არ ვიცით თუ კვალიფიკაცია როგორი იქნება ბრალის წარდგენის დროს. ამაზე შემდგომ მოგახსენებთ, ჩემი დაცვის ქვეშ ყოფი არის 16 წლის, იგი არის დაკავებული და იმყოფება დროებითი მოთავსების იზოლატორში. დარწმუნებით მინდა გითხრათ, რომ ის ინფორმაცია არის არაზუსტი, რომელიც გავრცელდა საინფორმაციო საშუალებებით, რომ თითქოს კონფლიქტი, ასე ვთქვათ, ჭუბი უკავშირდებოდა ქურდულ სამყაროს.